პანდემიამ მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნა კულტურულ ღონისძიებებს, ფესტივალებს. მათ შორის არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფესტივალი, რაც საქართველოში მიმდინარეობს ხოლმე ყოველწლიურად. ეს გახლავთ CinéDOC-ი. წელს სამ ფესტივალს სამწუხაროდ პრობლემები შეექმნა გასაგები მიზეზების გამო, ამიტომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გადაწყვიტა, რომ აი ფესტივალთან თანამშრომლობით ეჩვენებინა ეს ფილმები უფრო ფართო საზოგადოებისთვის. ფილმი, რომელსაც დღეს ნახავთ, სწორედ აი ამ ფესტივალის ფარგლებში იქნება ნაჩვენები, ჩემი აზრით. არ ვიცი, ეს საკმაოდ ძიმე ფილმია, საკმაოდ კერძო, ძალიან ძიმე ფილმია, მას ჰქვია დედა როგორც ტაიფუნი, ეს არის ფინური წარმოების ფილმი რეჟისორ ლუ სტრომბერგის. მოქმედება მიმდინარეობს შვედეთსა და ფილიპინებში. ფილმი შეეხება ჩვენი ეპოქის ტრაგედიას, ტრაგედიას, რომელიც ჩემი აზრით გლობალური ტრაგედიაა. მე მხედველობაში მაქვს ემიგრაცია, ადამიანების მიგრაცია, ეს იქნება იზოლებითი, ეკონომიკური თუ სხვადასხვა. ჩემი აზრით ფილმი ეს არის შესანიშნავი რეჟისორული ნამუშევარი, განსაკუთრებით გამოვყოფდი მონტაჟს, რომლის საშუალებითაც ავტორები ერთგვარად ქსოვენ აი ამ ამბავს, აი ამ ისტორიას, აი ამ გლობალურ ამბავს, რომელიც ალბათ ყველას შეეხება დღეს მთელს მსოფლიოში. ის გვაჩვენებს აი ამ ორ ქვეყანას შორის რაღაცნაირად გაბმულ კავშირს. ისიც მე საერთოდ მიმაჩნია, რომ არის სამყარო, დედამიწა თითქოს ორ ნაწილად იყოფა, ერთი უფრო მცირე ქვეყნები, სადაც ემიგრირებენ, და მეორე უფრო დიდი ქვეყნები, საიდანაც ემიგრირებენ. ფილმი დედა როგორც ტაიფუნი, ჩემი აზრით, ერთგვარი უნივერსალური საშუალებაა, გავიგოთ, რაღაცნაირად იდენტიფიცირება მოვახდინოთ ჩვენს ქართველებმა აი ამ პრობლემის, რომელიც ჩვენთვის საქართველოში მოგეხსენებათ. ემიგრაცია რაღაცა ერთგვარი მეინსტრიმული თემა გახდა სამწუხაროდ ბოლო რამდენიმე ათეული წლის მანძილზე. ჩვენ საშუალება გვაქვს რაღაცნაირად შევიდეთ აი ამ ამბავში, ვნახოთ, რომ ჩვენ მარტო არ ვართ. აი ასე, რომ აი ესეთ ტრაგედიებს, აი ესეთ ოჯახურ დრამებს, აი ესეთ გულგრილობას ოჯახის წევრების მხრიდან თავიანთი ახლობლის მიმართ არც ეროვნება გააჩნია და არც გეოგრაფია. ძალიან დიდი მადლობა CinéDOC-ს, დიდი მადლობა ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებელს იმისთვის, რომ აი ესეთ ჩემი აზრით შესანიშნავ თანამშრომლობას ჩაუყარეთ საფუძველი, და იმედი მაქვს ეს მომავალშიც გაგრძელდება. სასიამოვნო საინტერესო ჩვენებას გისურვებთ.